ნაწილი ამბობდა, რომ სამართლებრივი პრობლემას არ წარმოადგენდა დღეს თუ არ იქნება დიდ ნაწილი მიესალმა თქვენ აქ მოსვლას და თქვა, რომ კონსტიტუციით მას ნებისმიერ დროს შეუძლია რომ დაესწროს. რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება და მოულოდნელი იყო თუ არა დეპუტატების ის განცხადებები, რომელიც ჩვენ ყველა მოვისმენთ? მე არ მომესმენია დეპუტატების განცხადება. მე ბუნებრივია მინდა ვიყო ამ დღეს, როდესაც ხდება საქართველოში კიდევ ერთხელ ამ ისტორიული ნაბიჯის დამტკიცება, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ როგორც პოლიტიკური მიზანი, მე მინდა ვიყო ქართულ პარლამენტთან ერთად და გავიზიარო მათთან ერთად ეს დღე. რა შეიძლება მნიშვნელობა დღეს უკვე ყველამ თქვა, რომ დღეიდან ახალი ეტაპი იწყება, ახალი პასუხისმგებლობები და მთავარია თუ როგორ შეასრულებს მთავრობა იმ სამოქმედო გეგმას, რომელიც დაახლოებს შემდგომ უკვე ევროკავშირს. ეს პასუხისმგებლობა მე მინდა გითხრათ, რომ დაიწყო კარგა ხანია. ის რომ ჩვენ შევძელით ასე სწრაფად ხელი მოგვეწერა ასოციების ხელშეკრულებისთვის რეკორდულად საბ დროში და ტემპში. ეს თავის მხრივ მეტყველებს იმას, რომ ეს პასუხისმგებლობა უკვე გააზრებულია და ასოციების ხელშეკრულების ხელმოწერამდეც უკვე ბევრი გაკეთდა. ახლა რაც შეეხება იმას, რომ ეს დღეს დღე არის კიდევ ერთი ეტაპი და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის გრძელი გზა, იმიტომ რომ ძალიან მკვეთრად და ნათლად ჩვენ განვაცხადეთ, რომ ასოციების ხელშეკრულება არის холод დასაწყისი, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და холод დასაწყისი, холо საბოლოო მიზანი არის ევროპის ნაწილად ბოლომდე გახდობა, ევროკავშირის ნაწილად. ბატონო, ყველაფერი მართლა. მე ვიბარტავ ჩერჩეს და ძალიან დიდი ბოლომდე. ჩვენ ახლა დავაკეთეთ. მე სიტყვით გამოსვლას არ ვაპირებ, მაგრამ ბუნებრივია მიულოცავ კოლეგებს ყველა მიმართულებით და პირველ რიგში მიულოცავ საზოგადოებას. კიდევ ერთხელ